გავრცელდა ინფორმაცია, თითქოს ქართული ოცნება აპირებს მხარი დაუჭიროს ახალხო დამცველის კანდიდატად ნინა ხატისკაც. თქვენ რა სიტყვით? ჩვენ ვჟელობთ ყველა კანდიდატთან დაკავშირებით და ძალიან ღირსეული კანდიდატები არიან დასახელებულები. უბრალოდ წიაწარ არ არის 10 კანდიდატი ეთნიშნალად ჩამოყალიბებული პოზიცია და მიიღეს გადაწყვეტილება ერთად დისკუსიების შედეგად. მე ვფიქრობ, რომ პარლამენტი უმრავლესობით ღირსეულ კანდიდატს აირჩევს. მართლა ყველა კანდიდატი კანდიდატია დასახელებული და გითხრა ძალიან რთულია არჩევნის გაკეთება, რადგან კარგები არიან, თუმცა მაინც მოგვიწესდება. აი, არასამთავროებმა ბევრმა გააკეთეს, შემოგთავაზათ თავისი კანდიდატი და ყველა ციხლო ძალიან დიდი ყურადღებით ვართ ხალხური სამთები დაგავრილები, რომ სახალხო დამცველის თემა არის უმნიშვნელოვანესი და კარგი სახალხო დამცველი ეს არის გარანტი, რომ ქვეყანაში ადამიანის უფლების დაცვას განსაკუთრებული ყურადღება მიექცება. ცხოვრობენ, ახლა უნდა გაიგოთ მოსხნები პარლამენტ კომიტეტებში, ასევე ფრაქციებში და ეს პოლიტიკური გასაღი პროცესია ჩემს აზრით. სხვადასხვა კანდიდატების ახლობა მიმდინარეობს და ბუნებრივია საზოგადოებისთვის უახლოესი დროში გახდება ცნობილი, რამე თუ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება დროულად სახალხო დაცვის შეუდგეს თავის მოვალეობებში. აი, არასამთავროების ინიციატივას მხარს დაუჭერთ თუ არა, რამდენად მოსალოდნელია? მე ფიქრობ, რომ ძალიან კარგია, როდესაც არასამთავრობო სექტორი, სამოქალაქო სექტორი გვთავაზობს რამოდენიმე კანდიდატს გასახილველად და ჩვენ გვაქვს კარგი არჩევანის გაკეთების საშუალება პროფესორად, იმიტომ რომ ყველა ღირსეული კანდიდატია მეუწოდეს და ჩემთვის მაგალითად დაართულია მაგალ რომელიმე არჩევა, მაგრამ მოგვიწევს ბუნებრივია და საუკეთესო უნდა მოვწოდოთ.